ხო, უკანა წამყვანზე, მითო გადავედი რომ რატო გადავედი? არ ვიცი რატო გადავედი. ვარ ხელოსადი, ვაკეთებ BMW-ის მარკის მანქანებს, ვამზადებ შეძლების დაგვარად შეჯიბრებისთვის, ყოველდღიური მანქანები, რავი, შეგვიძლია ეგ სერვისი შევოგთავაზოთ. 346-ის აწყობა რო დავიწყეთ, მაშინ მერვეს ბოქსებში ვიყავით და საბა ესე ეძახდა კარლოს ბოქსები. იმ ბოქსებიდან წამოსვლის მთავარი მიზეზი იყო ის, რომ ბოქსი დაგვეწვა. ყველაფერი დაიბუგა, აღარაფერი აღარ მქონდა და იმის მერე გადმოვედით ფეიქრებზე. ნუ აქ გავაგზელე, ხელახლა რაღაცეები შევიძინე, ავაწყე. თითქოს ყველაფერი უკვე კარგად არის. თუ ვინმეს რამე დაჭირდება, შეუძლია შეგვეხმიანოს და დავეხმარებით შეძლების დაგვარად. Let me tell you a story in the form of a dream. I don't know why I have to tell it, but I know what it means. Close your eyes, just picture the scene as I paint it for you. It was World War II when this man named Kenji woke up. Ken was not a soldier. He was just a man with a family who owned a store in LA. That day, he crawled out of bed like he always did, bacon and eggs with wife and kids. He lived on the second floor of a little გვაქვს ჩვენ ერთხელ გადაღებული Bedbugs TV-ის ვიდეოებში. 17 წუთში გვაქვს კარობკა ცეპლერია შეცვლილი და პირველი დონატი შევკარით იქვე სახელოსნოს წინდა. რა გიწევთ თუ ვინმე მოგიხსნით ამ რეკორდს, ეგეც სასიამოვნო იქნება ძალიან. აუ, უპასუხებთ დაიბიდოს რა გათიშოს. და მაია მაშინა. აკი ბაქარის სურათი გადაღებული? წითელი ეშკა. აი მაგით დავიწყე ვაფშე. პირველი მანქანა იყო Mercedes-ი ეშკა. თან პარალელურად ყოველთვის მომწონდა BMW და დავიწყე პირველი E36-ის აწყობა. მოკლედ დიდხანს გამიგრძელდა, ნუ რაღაცა გამოვიდა ბოლოს. დავიწყე ქუჩის რბოლებში, ესე ვთქვათ, მონაწილეობა. შემდეგი მანქანა რა იყო კომპაქტი 3-დან 0, რითიც რამოდენიმე შეჯიბრივიარე. ნუ შედეგი რა თქმა უნდა ვერ დავდე ვერაფერი, იმიტომ რომ არ მყავდა რეალურად ის მანქანა, რითიც შეიძლებოდა თამამად მევლო. ვერ ვიარე იქიდან გამომდინარე, რომ არც მოხოვის კუთხე მქონდა, არც პადვესკამ იდროთ, აი ისე იყო რა, აი უცებ დავაყენეთ და წავედით შეჯიბრით. იდეაში მთავარი მიზანი ის იყო ამ მანქანის აწყობის, რომ მეცა და ნუ სტოკი კუთხით, ქარხნული მანქანით, ცოტა ისეთი იყო რა სიარული, აი ჩემს მაგაც კაკის უთხარი, რომ მეთქი კაკი რაღაც უნდა ვქნათ. ამდენი ფიქრის მერე გადავწყვიტე აი მანქანის აწყობა. აღჭურვილია 3-დან 0-ით, 2 ვანუსიანით, პატარაზე მაქვს მოხოვის კუთხე გაზრდილი, კოვში. ჩემი კომპაქტიდან გადმოვდგით ძრავი, ცოტა დავამსუბუქეთ, შევღებეთ, გავალამაზეთ და პირველი შეჯიბრივიარეთ ლილო არენაზე, მესამე ეტაპი იყო მგონი. რაც გაიხსნა ლილო არენა, მის მერე უფრო გადავწყვიტე ამ მანქანის აწყობა რა და გამოვიდა ისე, რომ კინგლ დრიფტის 3 ეტაპი ვიარე. სადაც რავი, რაღაც შედეგი დავდეთ, ანუ რაღაც წინსვლა გქონდა. მე-4 ეტაპი, მე-5 ეტაპი, ალბათ უფრო გამოცდილების ამბავია რა, ანუ მე-4, მე-5 ეტაპზეც, ნუ მოგვეწონა ჩვენი სიარული იდეაში, მაგრამ ჩვენი სიარული მარტო ჩვენ მოგვეწონა რა.
რატო გადავედი უკანა წამყვაზე? არც ურავს, შეიმათ, ინა, არც ურავს. როგორ არც ურავს, რო ამოვწევდი რუჩნოის მოყადების. დრიფტში მოვედი, იმიტომ რომ საკუთარ თავთან რაღაცა კითხვები მქონდა. რა შემიძლია, როგორ დავდივარ, შემიძლია თუ არა კონკურენცია გაუწიო ვინმეს. დავიწყე ქუჩაში. ხან ერთ მოსახლეებს გავივლიდი, ხან მეორე მოსახლეებს გავივლიდი. ხუდადოვიც გვივლია, აი ხუდადოვს რო აივლიდა თავი რომ მაგარი ტიპი გონია და აი ვსიო ვიცი ჩემია. მორჩა ყველაფერი და რეალურად ყვერო დღების სტარტთან და უნდა დაისტარტო, ხტები რომ აი დაგენძრავ, ვსიო ვეღარ. ქუჩაში აღარ ხარ, უფრო მეტი პასუხისმგებლობაა. პირველი გამოცდილება ესე რომ ვთქვათ, გამოცდილებას ვერ დავარქვე, მაგრამ ალბათ ქუჩაში უფრო მაიმუნობა რაღაცა გაცურდი, გამოცურდი, რუჩნოი ამოწიე და რაღაცა, აი მაქედან დაიწყო ყველაფერი. დავდიოდი, ბიჭებს გულშემატკივრობდი რამე-რუმე, ვეხმარებოდი, რაც შეეხება ჩემი ჩასვლა და სიარული, ეს იყო პირველი ჩასვლა რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე. ესე რომ ვთქვათ, ვივარჯიშე, მაშინ მყავდა 1 და 9 იესი სედანი, ну რაღაცეები გავაკეთე. ზიანი მთლიანად ვერ შევყარი, მაგრამ რადგან გავიარე, უკვე სასიამოვნო იყო, რომ რაღაცა შეიძლებოდა გექნა ამ მანქანით რა. ბიჭო, არ ვიცი, რავი, რა შემიხვიცი, რატო გადავჯექი? დამწყებ დრიფტერებს უსურვებ რომ და რჩევას მივცემ რომ რავი მაინც და მაინც რო გითხრათ რომ ქუჩა დიდი გამოცდილება ქუჩაში კარგად დადიხარ და ჩახვალ და მოიგებ ან ძალიან კარგად გაივლიან რაღაცა რავი მე მგონი ვერა ალბათ უფრო მეტი შრომა უფრო მეტი ვარჯიში და ნაკლები ნერვიულობა ჭირდება ამ ამბავს რა ამჟამად მყავს 5 მანქანა ანუ რითიც დავიწყე პირველი ჩემი პირველი მანქანა Mercedes EŠK 326 მყავს და 1 მე-7 სერია კინგლ დრიფტის ეტაპები ძალიან პიზდი იყო რა. ძალიან კმაყოფილი ვარ კინგლ დრიფტის ბოლო 3 ეტაპით, ძალიან კარგი იყო. 2023-შიც გეკმავ რომ ვიარო, იმედი მაქვს რომ აქაც მომცემ სამი საშუალებას, მეტი გამოცდილებისთვის, მეტი სიარულისთვის, მეტი გართობისთვის და სამომავლო თქვენი მანქანაც შეიცვლის. იერსახეს ძრავი შეიცვლება, ყოლოფი შეიცვლება, გადაცემა შეიცვლება. გეგმა მაქვს და ისე არ მინდა გამომივიდეს, თქვა და ვერ გავაკეთო. ერთად ნახოთ რა გამოგვივა. მე ვარ კარლო ჩიგავა, მოყვარული დრიფტერი და ვაპირებ 2023-ში ვიარო ყველა ეტაპი. всё? ნახაში გაიყიდე, ხო? აუ იმენა დამეო კანკალე. ანუ რა ვთქვა მეტი რა. ოდა ბაბი, შენ გავოლევ. რა მოკლედ მოვყევი რა, თავი და ვცლად მოვყვე შეიძლება. აუ ვერა რა, ვიჭედებს. ყურიესი იარა. ცოტა მიგადავა. ავიდი შენ ბიჭო რა. გაორჯომად მე ვარ კარლო ჩიგავა, დავიბადე 1963 წელს. Mercedes, რავი. არჩევით რომ საბასებაზე რა უფრო მარტივია. სპონსორზეც არ ვიტყოდი უარს, ხო და აი რა